გუშინ პირველ არხზე გასულ გადაცემა თავისუფალ ხედვაში ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს დირექტორმა ქეთევან ხუციშვილმა საკმაოდ მძიმე ბრალდებები ასე ვთქვათ დამაბრალა მე იმ სიუჟეტებზე რომელიც მე გადაცემა 52 პარალელში გასულ თვეებში და გასულ წელს მოვამზადე და ამ შემთხვევაში მე მინდა მას გამოვეხმაურო და რამდენიმე შესწორება შევიტანო მის გამონათქვამებში რომელიც ჩემი აზრით იყო ტყუილების თვიანი კასკადი და მასაც უნდა ასე ვთქვათ მედია ჩეკინგი. ძალიან მიყვარს ირანი, იმიტომ რომ როგორც ირანისტი ესე ვიწყებდი ჩემ ცხოვრებას. როგორც ქალბატონმა ქეთევანმა აღნიშნა, მას ძალიან უყვარს ირანი, მაგრამ რაც მას შემდეგ მოაყოლა, ნაკლებად გავდა სიყვარულს და იყო მთლიანად დეზინფორმაცია ამ ქვეყნის შესახებ, მისი უახლესი ისტორიის შესახებ და მე ურჩევდი, რომ ნაკლებად დაეყნოს საკუთარ მონიტორების ცოდნას და წაიკითხოს უფრო თანამედროვე ისტორიკოსები, რომლებიც წერენ ირანზე, როგორებიც არიან არტურ გოლდშმიტი, ჯეიმს ბუქანი, მაიკლ ექსორტი და ასე შემდეგ. მოვისმინე სიუჟეტი ირანზე. იცით რამ გამაოცა? იმან კი არა, სრულიად შესაძლებელია ეს თვლიდე, რომ ამერიკული იმპერიალიზმი დაესხა ირანს. ქალბატონმა ქეთევანმა გაიკვირვა თუ რატომ არის იმპერიალისტული ძალა ამერიკა ირანისთვის, და მას შევახსენებ, რომ თანამედროვე ირანის, თეოკრატიული ირანის საგარეო პოლიტიკა მთლიანად დაფუძნებულია ანტიამერიკულ განწყობებზე და ამერიკის შეკავებაზე ახლო აღმოსავლეთის რეგიონში და მთლიანად ამ თეოკრატიული რეჟიმის ხელისუფლებაში მოსვლა ირანის რევოლუციის დროს განაპირობა ანტიამერიკულმა რიტორიკამაც და დღესაც ამ ნარატივით ინარჩუნებს ძალაუფლებას თეოკრატიული რეჟიმი. ალბათ ქეთევან შევახსენებ, რომ 1953 წელს CIA-ის პირდაპირ ხელშეწყობით ამერიკამ ირანში დემოკრატიულად არჩეული მთავრობა ჩამოაგდო, რომელიც CIA-მ თვითონ აღიარა ეს ფაქტი, ეს არ არის დაფარული არავისთვის. თქვენ ახლა გადასარევად ერკვევით საერთაშორისო პოლიტიკაში და ისიც მოგეხსენებათ ალბათ რა ხდებოდა მაშინ და როგორ ეხმარებოდა რუსეთი ზუსტად რევოლუციის შემდეგ უკვე ირანს ბირთვულ იარაღს. ეს არ არის ნახსნა. ქალბატონი ქეთევანი ტყუის, როდესაც ამბობს, რომ რევოლუციის შემდეგ ირანს საბჭოთა კავშირი ეხმარებოდა, მას ვეტყვი, რომ 1980-88 წლებში ირან-ერაყის ომში საბჭოთა კავშირი არათუ ირანს, არამედ მის მოწინააღმდეგე ერაყს ეხმარებოდა, მიუხედავად იმისა, რომ მას გაცხადებულად ნეიტრალური პოზიცია ჰქონდა, ის პირდაპირ, ასე ვთქვათ, სადამ ჰუსეინის მთავრობას სამხედრო დახმარებას უწევდა, მათ შორის მძიმე შეიარაღებებით, საზენიტო, სარაკეტო სისტემებით და ასე შემდეგ. ქალბატონი ქეთევანი ასევე დეზინფორმაციას ავრცელებს, როდესაც ამბობს, რომ რუსეთი ეხმარებოდა ირანს ბირთვული იარაღის შექმნაში. ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ ჯერ ბირთვული იარაღი არ აქვს ირანს და მეორეს ერთი რუსეთი ჩართული იყო ბუშერის ბირთვული რეაქტორის მშენებლობაში, რომელიც 2000-იანი წლების ბოლოს დაიწყო და თუ არ ვცდები 2013 წელს გაიხსნა საბოლოოდ და ამ რეაქტორს მხოლოდ ელექტროენერგიის გამომუშავების ფუნქცია აკისრია. ქალბატონი ქეთევანი გაოცებული იყო იმით, თუ რაში სჭირდებოდა ირანს ბირთვული იარაღი, მაგრამ შევახსენებ, რომ იმ პერიოდისთვის ირანის თეოკრატიული რეჟიმის მოწინააღმდეგე იყო ცივი ომის ორივე სახელმწიფო, ასევე რეგიონში ერთადერთი ბირთვული სახელმწიფო ისრაელი და ამავდროულად მის წინააღმდეგ ქიმიური იარაღით იბრძოდა ერაყი, ამიტომ ბუნებრივია, რომ დღის წესრიგში დგება ქვეყნის უსაფრთხოების გაძლიერება ბირთვული არსენალის შექმნით. ტრამპის კონფრონტაციული რიტორიკა და შეთანხმების დატოვება ისე რომ ირანის მასში გაწერილი მოვალეობების თავი არ აურიდებია. თეირანში არის სხვა შორის. ქალბატონი ქეთევანი თვლის, რომ მე არ ვიცი თუ რამდენად ასრულებს ირანი ბირთვულ შეთანხმებაში გაწერილ ვალდებულებებს, მაგრამ ვეტყვი, რომ საერთაშორისო ბირთვული ენერგიის სააგენტომ უკვე რამდენჯერმე თითქმის მეათეჯერ უკანასკნელად ბოლო თვეში დაადასტურა, რომ ირანი ერთგულია ამ შეთანხმების მიუხედავად იმისა, რომ ეს შეთანხმება უკვე დატოვა ერთ-ერთმა მთავარმა მხარემ, შეერთებულმა შტატებმა. მეორე იმავე წელს რუსეთი ავღანეთში შევიდა, ეს ნახსენები არ არის. ქალბატონ ქეთევანს ასევე სურდა, რომ ამ სიუჟეტში აუცილებლად მეხსენებინა საბჭოთა კავშირის შეჭრა ავღანეთში 1979 წელს. ამ საკითხზე მე სიუჟეტი უკვე მოვამზადე რამდენიმე თვის წინ, მაგრამ ეს ჯერჯერობით ალბათ არ იციან. მაგრამ კი, შეიძლება მეხსენებინა, მაგრამ შეიძლება მეხსენებინა მაგალითად სხვა თემები, როგორიც არის
ლეხვალენსას სოლიდარობის მოძრაობა, როგორც არის მაგალითად ნელსონ მანდელას პრეზიდენტობა, მეხსენებინა მაგალითად იტალიური რენესანსი პეტრარკას მაგალითზე, ან თუნდაც დუტუ მეგრელის პოეზია და მისი, ასე ვთქვათ, შემოქმედება, რატომაც არა. რაც შეეხება სკრიპალებისა და სირიის დაბომბვის საკითხზე, რომელიც ესე მთავარი არგუმენტია მათი, ალბათ კვლევის მონიტორებმა და თავად კალბატონმა ქეთევანმა არ იცის ამერიკელი სენატორების ტულსი გაბარდის, რემპოლის, რონპოლის, ასევე ბრიტანეთის ელჩის ბაჰრეინსა და სირიაში პიტერ ფორდის განცხადებები, ამასთანავე ერთ-ერთი საუკეთესო სპეციალისტის საერთაშორისო სამართლის ბატონი ალფრედ დეზაიას შეხედულებები, ან თუნდაც თავად ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ბარაკ ობამას განცხადება. Here's the issue, Wolf, is what I believe, what you believe, or others believe is irrelevant. What matters here is the evidence and the facts. If President Assad is found to be responsible after an independent investigation for these horrific chemical weapons attacks, I'll be the first one to denounce him, to call him a war criminal, and to call for his prosecution, the International Criminal Court. Make sure that those consequences are there. But the key is now with President Trump's reckless military strikes last night, it flew directly in the face of the action that the UN was working on at that time to launch an independent investigation, to find out exactly what the facts are, who was involved and who was responsible. Well, I think before you talk about sanctions, we ought to talk about, what evidence is there that that Russia was complicit in this attack. In fact, for that matter, I still look at the attack and say, Assad either must be the dumbest dictator on the planet or maybe he didn't do it. I have yet to see evidence that he did do it. The intelligence agencies claim they have that evidence, but think about it. Does it make any sense? He's been winning the war for the last couple of years. The only thing that would galvanize the world to attack Assad directly is a chemical attack. It killed relatively few people compared to what can be killed with traditional bombs, traditional machine guns, traditional tanks. And so you wonder, really, what logic would there be for Assad to be using chemical weapons? So before we get to the Russians, we have to first determine that Syria was implicated, and then really we ought to determine what the connection is between Russia and Syria. It's not certain by any means that it was a chemical attack. There are reports from Western journalists who were in Duma yesterday, reports that they could find no folks who would confirm that there'd been a chemical attack. They went actually to the hospital where those videos were filmed. They spoke to doctors, named doctors, so this can be checked, who said that there was no chemical attack. What there was an ordinary bomb attack that had people streaming into the hospital with smoke inhalation problems. How can we possibly go to war on such shabby evidence, or shall we say no evidence at all? What we have are allegations. We positioned ourselves to be willing to take military action. The reason we did not was because Assad gave up his chemical weapons. And that's not speculation on our part. That, in fact, has been confirmed by the organization internationally that is charged with eliminating chemical weapons. And I don't think that there are a lot of folks in the region who are disappointed that Assad is no longer in possession of one of the biggest stockpiles of chemical weapons of any country on earth. Those have been eliminated. It is true that we've seen reports about the use of chlorine in bombs that have the effect of chemical weapons. Chlorine itself historically has not been listed as a chemical weapon, but when it is used in this fashion, can be considered a prohibited use of that particular chemical. And so we're working with the international community to investigate that. And in fact, if we have the kinds of confirmation that we need, we will once again work with the international community and the organization charged with monitoring compliance by the Syrian government. And we will reach out to patrons of Assad like Russia to put a stop to it.
ასევე ქალბატონმა ქეთევანმა მოიყვანა ციტატა სხვა სიუჟეტიდან, სადაც მე ბრალდებს, ასე ვთქვათ, კრემლისტური მესიჯების გაჟღერებაში. ამ ციტატას ახლა თქვენ მოისმენთ. ზოგადად დასავლეთის მიერ სირიის დაბომბვა გარდაუვალი აუცილებლობა იყო, რომელსაც მას საკუთარი მორალური ღირებულებები აიძულებდა. რეალურად კი სამხედრო სანქცია ამ ბოლოდროინდელი აგრესიული ანტირუსული კამპანიის გაგრძელებას წარმოადგენდა, რომელიც დასავლეთში სკრიპალის საქმით დაიწყო დიპლომატების მასობრივი გამოძევებით და რუს ოლიგარქებზე უმკაცრი სანქციების დაწესებით გაგრძელდა. ხალბატონო ქეთევან, მაგალითად მე რომ ვიყო ახლა ბრიუსელის ერთ-ერთი რიგითი ბიუროკრატი ან ნებისმიერი დასავლეთ ევროპული ქვეყნის ბიუროკრატი, ამ ციტატის მოსმენა ძალიან, ასე ვთქვათ, მომეწონებოდა და გულს მომფხანდა იმ გაგებით, რომ აქ კარგად არის, ასე ვთქვათ, წარმოჩენილი ორი ფაქტორი, რომ დასავლეთი არის დომინანტური ძალა და მას გააჩნია არაერთი ბერკეტი, რომ ზეგავლენა მოახდინოს რუსეთის ქმედებებზე, როგორც დიპლომატიური, ასევე სამხედრო. ამიტომ მე ეჭვი მიჩნდება, რომ ან თქვენს მონიტორებს აღქმაში გაქვთ პრობლემა, ან მაგალითად წაკითხულიდან შინაარსის გამოტანა გიჭირთ. შესაძლებელია მეც რაღაც მომენტში მართლაც გამექცა ტონალობა და რაღაც პროცენტული მაჩვენებლებით ნეგატიური აღმოჩნდი.